ეს სისტემა არის, ეხლა რა თქმა უნდა ამეხმარება? ისეთი კაბატონია, დარწმუნებული ვარ. წყალთან მიმართება. წყალთან მიმართება, რა თქმა უნდა, წყალთან კავშირშია. დარწმუნებული ვარ, ანონსის ნახოს, მაგრამ ეხლა ძალიან ბევრი ბიჭი ტელევიზორთან ზის. კი. არა მარტო ბიჭი, კაცი. კაციც. მაგრამ ძალიან ცუდი ამბავი მიდა მათ უთხრა, ოდნა მოგვიანებით, მაგრამ მანამდე ნანა ნებიერიძე მიშვილთან, ნინა ჯაფარიძესთან და ნანუკას შოუში. რა ფორმაში ხარ? მე უკვე მას ხვავებ თქვენ ცოურ სპორტს. Просто мамихса რომ სხვაობა არის წყალბურთსა და არის სურვა წყალბურთი ნავი ყველაფერს არ ხვავით სტუდიაში. მაინც ხალხმა ყველაფერი კი არ უნდა იცოდეს, ახლა წყალბურთს და სურვას წყალბურთს ახს. ხო, მაგრამ просто არ უნდა იცოდეს, ყველაფერი წყალბურთს და მე მოცურავე შეიძლება. არა, ხო, უკვე მიხვდა სხვა. კი, იმიტომ რომ просто мамихса რომ იქ ბურთია და იქ არა, ძალიან მარტივია. კი, ჩვეულებრივია, ეს წყალბურთი. საერთოდ გაუზი. მაგრამ ძალიან საინტერესო ამბავს მოგიყვები ახლა თან შენ, ვიდრე იქ მივალთ სანამ საინტერესოა. სანამ და სანამ შენ ჩართულობა დამჭირდება, 4 სისხლი გაქვთ. ქართული, რუსული, უკრაინული, პოლონური. იმიტომ ხარ ხო ამბვიძე? იმიტომ გამოიყურებთ ხო გასე? ალბათ, იმიტომ რომ ქართული სისხლი მაქვს. აა. ერთი კითხვა მაქვს. 30 წელს ზევით გადაცლებულმა გოგომ ცურვა თუ არის ის შანსი აქვს რომ ისწავლოს? ყველას აბსოლუტურად. ყველა მიცის ცურვა აბსოლუტურად. არ არსებობს, არანაირად. როგორ არ არსებობს? 40 წლის და 45 წლის. არა, 32 წლის, 33 წლის. 30 წლის ადამიანმა ცურვა როგორ უნდა ისწავლოს? მას არ მიხსენე თქვენ. გამორიცხული. თუ მონდომებულია უცხლებს. არც ერთი მონდომებული რო არ არის. აი, მაშინ ტარებას როგორ სწავლობენ? ნაერას და ტარებას. თუ პასუხი ხარ. ტარება კიდე მარტივია, სულ არ ვიცი. უპასუხე რასთან? კარგი, მე შევესწრები რომ მოგეხმარო. ხა, მაგრამ სწავლობენ ცურვას. შევთანხმდით რომ სწავლობენ. შეყვარებული იყავით მიშა ჯაფარიძეზე, როდესაც თქვენი შეყვარებული მიშა ჯაფარიძე ამერიკაში გააგზავნეს და მან გადაწყვიტა შიმშილობა დაეწყო. კი. ვიყავი შეყვარებული. რამდენი წელი იყავით? 17-ის. ეხა დასხედით ტელეეკრანთან. ეს უკვე რეიტინგულია. 17 წელს ასახში გიყვარდეთ? კი, და 18 წელს გავთხოვდი. აჰა, 19 წლის უკვე ნინა, უკვე ნინა ყამდა ნინა. დაცრეს უკვე ქმარი აღარ ყავდათ. ქმარი არა. ანუ ყველაფერი მოვასწარე 4 წელიწადში ყველაფერი. მე ვიცი რომ мама შენი იდეალი იყო ბავშვობაში. იყო. мама და უკაცრავად. ხო ეს. ბოდი. უკაცრავად. ხო ეს ძალიან ისეთი თული თემა. ეს მე არ ვიცოდი და არავის გავფრთხილები ვარ, თორე არ შევეხებოდი. არა, არა, არაფერი ისეთი. არ არი და ფოთი შემოპატი უკაცრავად. არაფერი. ნინა იყო 16 წლის. აჰა. როცა პირველად ნახა, ასე ვთქვათ, პირველად, იმიტომ რომ ძალიან პატარა იყო, როცა მამამისი წავიდა ამერიკაში და იმის მერე არ ქონდა არანაირი ურთიერთობა. აჰა. და როცა გახდა 16 წლის, ძალიან ნერვიულობდი არა, უბრალოდ მინდოდა რომ ენახა როგორი мама ყავს სინამდვილეში. და როცა გახდა 16 წლის, უყიდე ბილეთი. აჰა. გავუშვი ამერიკაში. აჰა. სანამ გადაფრინდა თბილისიდან ნიუ-იორკში ძალიან ნერვიულობდი. ბუნებრივია, მარტო გავხშვი. მარტო გავხშვი. და ერთადერთი რაც ვთხოვე, მე ვთქვა, როგორც კი ჩამოხო, დამირეკე, რომ ჩამოხვედი კარგად ხარ. და პირველი სიტყვა. შენ არიცი რა მაგარი мама მყავს. მე თვითონ 18 წლის რო ვიყავი, MTV-ს უყურებდი სულ, ნანა მიგზავდა კიდეც, იმიტომ რომ ცოტა გადავირე, იმიტომ რომ სულ MTV-ს უყურებდი და კარგია, შეიძლება MTV-ს უნდა უყურო. აღარ გავაგრძელებ შემდეგ. მოკლედ და მქონდა მამჩერის მიშკას პატარა სურათი საპასპორტო. ძალიან გავდა, მართლა ძალიან გავდა Justin Timberlake-ს და ნუ რო ირთვებოდა მაგის კლიპები, ვადებდი სურათებს, ვადარებდი ერთმანეთს, გიჟდებოდი მოკლედ და ბილეთი რომ ამიღო, რომ გავფრინდი, რომ ჩავედი საერთოდ სხვანაირი ტიპი დამხვდა. არ იყო ჯასტინი. ცოტა ტიპიანი, გაზრდილი. აი, სულ მეკონა რომ პატარა იქნებოდა გამხდართან ძალიან გავართ ერთმანეთს. ცოტა გამიკვირდა რა სხვანაირი ვიღაც და. მაგრამ თავი მაგარი მამა დაგხვდა მაშინ. კი, ძალიან მაგარი მამა.
Ramotare tsriat verdadi khar Amerikashi. Nu, zapkhovi davdiar khome. Mapatie ar vitsodi, tore sensitivur temebs ese tnias ar tu ar vitsa ar vekhebi, ar velodi am. Jer ma interesebs Nina rasaketebs. Me stavlob. Journalistikis fakultetze. Chemi gadatsemis gakteba minda tskhovelebze. Ez ra journalistika. Bear Grizzlies. Ra kuya magas. Ez ra skoloje. Telezamqani tskhovelebze. Tskhovelebze. Akhali zo journalistika. Bavshobidan mak esegi esotsneba. Ekhla gagvichda samilekve da me shevestsare am operatsias nanam ver gauzlo da anu shemizlia martsla igit ragatsebis qureba da მინდა რომ ვისწავლო მართლა რომ მეც გავუკეთო ოპერაცია რომ დავეხმარო საფარეში ცხოველებს და ასე შემდეგ. მაგარია. და მაგარი შვილი ხავ. სიყარულის საფუძველია. ძალია. ყოველთვის გძალია. ანუ თან სწავლობ, თან კიდე რომ გადაცემა გააკეთო, თან ვარჯიშობ. კი. თან შეყვარებული წყავს. წყავს. შეყვარებული ხარ შილო იდეალური ხო? და შეყვარებულსაც უყარს ცხოველები რა თქმა უნდა. უყარს. უნდა უყარს. შეუყარდება თუ არა? შევაყარებ. მე მითხრა ბედნიერება გისურვოთ. ძალიან და მე მითხრა რომ ძალიან ხშირად იყო ჩემო გადაცემის სტუმრები. სიამოვნებით. გულშემატკივრობ, წარმატებები თქვენ, ბედნიერება და ყველაფერი კარგი. შეყვარებული დედაშვილი ნანუკა შოუში, ეს უნდა წარმოედგინა ეს რომ ცოდნა და თავიდან შემოვიყვანთ სტუმრები.